Хэлбэн тарахын зар бүгд. Амар Пейкришвилис. Შემოქმედებას ის მასშტაბურ გამოფენაზე პირველად ხედავ მის ასეთ ძალიან საოცარი ნიჭიერი ძალიან კრეატიულად მოაზროვნე მხატვარი გახლავს. და პირველად არის წარმოდგენილი ძალიან სხვა მიმართულების მქონე ნამუშევრები. ადრეულ გამოფენებზე მისი თვითონ ნამუშევრი ვიცოდი მისი ნიჭის შესახებ, ჩანდა არაჩვეულებრივად მისი შემოქმედება და ეხლა ასე ჯგუფურად ძალიან საინტერესო წარმოჩნდა ჩვენი ხელოვნების მოყვარულების წინაშე. ოპარტია წარმოდგენილი არის ჟანრობრივი თემატური ნამუშევრები აქვს. არის სხვადასხვა მანერითა და სტილში შესრულებული ნამუშევრები, არის ზეთის ფერწერის ნამუშევრები, არის შერეული ტექნიკით შესრულებული ნამუშევრები და უაღრესად თვითმყოფადი ნიჭის მქონე მხატვარი გამოჩნდა დღეს ამ დაბუფებაზე. მე მოხარული ვარ, რომ ამდენი ხალხი ესწრება მის გამოფენას და ვიმეტოვნებ, რომ მომავალშიდაც არაერთი წარმატებული შემოქმედებითი ნამუშევრები გაახარებ ჩვენ საზოგადოებას და მე მას ულოცავ ხელოვნების გამოფენას და მომავალ შემოქმედებით წარმატებებს ისმენ. დღეს გალერეა ოფისარში არის არაჩვეულებრივი შემოქმედების სეიმი ქალბატონი თამარ ფეიქრიშვილის. არაჩვეულებრივი ხელოვანი შემოქმედებითი ქალბატონია, რომელსაც აქვს უამრავი საინტერესო იდეა მაყურებლისთვის. მინდა გითხრათ, რომ ნამდვილად ღირდა დღეს აქ მოსვლა და მისი ნახატების ნახვა. წარმატებას ვუსურებ ქალბატონ თამარს მის ძალიან დიდ ლამაზ შემოქმედებით გზაზე. მინდა ვუთხრა ყველას, რომ ძალიან ბევრს დაკარგავს ის ადამიანი, ვინც დღეს არ მოვა და არ ნახავს ამ გამოფენას. დიდი მადლობა. აი ეს შედევრი, ეს არის ჩვენი ეპოქის სიმბოლო, გამოსადეგი ნიმუში. თანამედროვეობის უმწვავესი პრობლემის ამსახველია. თაობებს შორის მემკვიდრეობითი კავშირის შენარჩუნების პრობლემის. აი ეს დედა და შვილი შეერთებული აერწინაღით და აი ამ მემკვიდრეობითი კავშირის შენარჩუნებისთვის ის ყოველგვარი გარემო არის ტოქსიკური ამ მომენტისთვის. ტოქსიკური და ყოველგვარი ჩარევა ზედმეტია, გამოსარიცხია ყოველგვარი ჩარევა. შეხედეთ, აი ეს აერწინაღით შეერთებულები და ცეცხლი გამოდის საერწინაღე დრო. ვერაფერმა ვერ უნდა შეაღწიოს ამ იმაში. ესაა პრობლემა, შეზღუდულია. აი ნახეთ, გორკილების თემაც არის ახლა. აი სწორედ თუ ვერ მოხერხდა ახალი თაობასთან მემკვიდრეობითი კავშირის შენარჩუნება, ეს არის დასასრული. ეს არის ყველა. ამით დამთავრდება ისტორია და ეს არის თანამედროვეობის ყველაზე დიდი პრობლემა, იმიტომ რომ აი ეს იდეოლოგიები შეიჭრნენ განათლების სფეროში, აზრთა განათლების სფეროში და შობელთა თაობის ჩამოშორებას ცდილობენ ამ შვილების თაობის ჩამოყალიბების პროცესიდან. ამდენად აი ეს არის ჩვენი ეპოქის ერთ-ერთი უნივერსალური სიმბოლო. შედევრია ეს ნამუშევარი, ეს არ შეიძლება კერძო კოლექციაში მოხდეს, ეს უნდა დარჩეს ეროვნულ საგანძურში. დღეს საქართველოს მხატვართა კავშირის გალერეა ოფისარში გაიმართა ჩემი პერსონალური გამოფენა სახელწოდებით „წარსულიდან მომავალში მძერა“, რაც ეძღვნება ჩემ 17 წლის შემოქმედებით ცხოვრებას. წარმოდგენილი არის სხვადასხვა შერეულ მასალაში შექმნილი ნამუშევრები და ამ გამოფენით მინდა ვთქვა, რომ ხელოვანი მუდმივად უნდა ცდილობდეს განვითარებას და ეტაპობრივად უნდა ცვლიდეს საკუთარ ხედვებს. და ამიტომ ქვია რეტროსპექტივა, ძველის და ახლის სინთეზი. ექსპრესიონისტულ სიურეალისტური ნაშრომებია ძირითადად წარმოდგენილი. დაახლოებით 2006 წლიდან მოყოლებული, როცა დავიწყე შემოქმედებითი აზროვნება.